პირველად საქართველოში და ამიერკავკასიის რეგიონში ხორციელდება ხელოვნური ინტელექტის ინტეგრაცია დაზღვევის და ჯანდაცვის სფეროებში. ტექნოპარკის საკონფერენციო დარბაზში დღეს ხელი მოეწერა PSP დაზღვევასა და სტარტაპ MyDocs შორის თანამშრომლობის ხელშეკრულებას, რომელიც ითვალისწინებს ხელოვნურ ინტელექტზე დაფუძნებული თანამედროვე საინფორმაციო გადაწყვეტილებების ყოველდღიურ პრაქტიკაში დანერგვას. ეს არის პირველი პრეცედენტი, როდესაც სადაზღვევო სფეროში განხორციელდება ხელოვნურ ინტელექტზე დაფუძნებული სისტემების ინტეგრაცია. ეს არის ეგრეთ წოდებული სიმპტომების ჩეკერი და ყველა PSP დაზღვეულს ექნება შესაძლებლობა, რომ წინასწარ ექიმთან კონსულტაციამდე ხელოვნურ ინტელექტზე დაფუძნებით გაიაროს სხვადასხვა ტიპის კონსულტაცია და მიიღოს მარტივი ხარისხიანი მომსახურება. ამას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა სამი ძირითადი ფაქტორის გათვალისწინებით. ეს არის იწვევს ასეთი პლატფორმების დანერგვა სერვისების ავტომატიზაციას, რაც აუმჯობესებს ოპერირების პროცესს, მნიშვნელოვნად იწვევს ხარჯ-ეფექტურობის გაუმჯობესებას კომპანიისათვის და მომხმარებლისათვის და იწვევს ზედმეტი და არასწორი სამედიცინო მომსახურების შემცირებას.